შრომითი მიგრაცია, როგორც გლობალური პრობლემა. Ამ თემაზე დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ადამიანის ჰარმონიული განვითრების ხელშეწყობით საზოგადოების მიერ ორგანიზებული შეხვედრა ჩატარდა. ღონისძიებას ესწრებოდნენ ის ექსპერტები, რომლებიც მიგრაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე მუშაობენ. შეხვედრაზე წარმოდგენილი იყო ILO და ERC-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, ასევე მოიწყო საქართველოს რემიგრაციული პოლიტიკის მიმართულებების განხილვაც. არის ასეთი ისტვეს მენეჯმენტ ინსტიტუტი, მაგათი დახმარებით, ფინანსური დახმარებით ჩვენ გავახორციელეთ პროექტი, რომელის მიზანი იყო უკან დაბრუნებული მიგრანტების რეინტეგრაციის პოლიტიკის შემუშავება. და ჩვენ ძირითადად აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ სანამ ადამიანი დაბრუნდება სახლში, აქ უნდა იყოს ასეთი პირობები შექმნილი, რომ ადამიანი კომფორტულად იგრძნოს თავისი თავი. დიასპორის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატის ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია არის, რომ ხელი შეუწყოს საზღვარგარეთ ყოფი მოქალაქეების დაბრუნებას, განსაკუთრებით იმ მოქალაქეების, რომელთაც სურთ, რომ საქართველოში იცხოვრონ. დღევანდელ თემას ესწრებიან ის ექსპერტები, რომლებიც მუშაობენ მიგრაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ვისთვისაც ესე ვთქვათ, ეს თემა ნაცნობია.